შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში გუშინ 21 საათზე შემოვიდა შეტყობინება, რომ დუშეთის რაიონ სოფელ შატილიდან 20 კილომეტრის მოშორებით მთაში დაზარალებული იყო ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც ესაჭიროებდა პირველადი სამედიცინო დახმარება. დუშეთის მიმართულებით თბილისიდან გავიდა 10 კაციანი სამაშველო ჯგუფი, რომელმაც აღმოუჩინა სამედიცინო დახმარება, მაგრამ დაზარალებულს ტრანსპორტირება ვერ მოხერხდა რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო. დღეს დილიდან განახლდა სამაშველო ოპერაცია, რომელშიც ჩართული იყო სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენი და დაზრალებული უვნებლად ტრანსპორტირებული იქნა თბილისში. გუშინ მოხდა უბედური შემთხვევა. ტყეში იყო ბიჭი წასული და დაეცა ხე. დიდი მური დაეცა ფეხზე და თავით ძალიან ისეთ მდგომარეობაში ჩავარდით და რო არა მაშველები და თქვენი დახმარება, რა ვიცი რას ვიზამ. დიდი მადლობა მაშველებს და ამ ბრიგადას.